მოგესალმებით. ერთმანეთს აღლიცვეთ, გაკურთხოთ. დღეს ჩვენ გავაგრძელებთ საუბარს თავისუფლების ჭეშმარიტების არსის შესახებ. მოგახსენეთ წინა შეხვედრაზე, რომ არსებობს ჭეშმარიტი თავისუფლება, არსებობს ჭეშმარიტი სიწმინდე, არსებობს ჭეშმარიტი ფასეულობები და არსებობს კიდე მისი ანტიპოდი, მისი შემცვლელი ყალბი, ცრუ თავისუფლება, ცრუ სიწმინდე, ცრუ ფასეულობები, რომლებსაც ამკვიდრებენ მამონი და რომლის გარჩევა ყველა მართლმადიდებელ ქრისტიანს ევალება. თავისუფლება და მისი არსი პირდაპირ დამოკიდებულია ადამიანის შინაგან მდგომარეობაზე. ჩვენ ვისაუბრეთ ამ შესახებ და კიდევ ერთხელ ოდნავ სხვა კუთხით უნდა განვრცოთ ეს თემა, რასაც ქვია, როგორია ჭეშმარიტი თავისუფლება ადამიანისა მისი ჩაცმულობის დროს, მისი ზნეობრივი მდგომარეობა, მისი სულიერი მდგომარეობა აი ამ ჩაცმულობის დროს. ესეც ერთგვარად აი ამ საკითხზე ხმიანება, ვინაიდან არსებობენ ადამიანები, რომლებსაც თავისი ჩაცმულობის მიხედვით შეიძლება გარკვეული დასკვნა გააკეთო მათზე. შეგვიძლია ჩვენ ვისაუბროთ ადამიანზე მისი ჩაცმულობის შესახებ, მისი ჩაცმულობის მიხედვით. ეს აუცილებელი პირობაა. ჩვენ ვხედავთ ამის სულიერ მდგომარეობას ადამიანისა, ჩვენ ამით ვხედავთ მის შინაგან სამყაროსაც, თუ რასურს ადამიანს თავისი ჩაცმულობით გამოხატოს. ამიტომ ჩვენ პირდაპირ ვიწყებთ საუბარს იმის შესახებ, რომ თავისუფალი ჩაცმა სულაც არ ნიშნავს უზნეო ჩაცმას. თავისუფალი ჩაცმა ნიშნავს ჩაცმას უბრალოებით, ნიშნავს ჩაცმას ისეთი გზავნილებით და მოგზალებით, როგორც შეეფერებოდა ჩვენ წმინდანებს, ჩვენს ტრადიციას, ჩვენს კულტურას, ჩვენს ადათ-წესებს. თავიდანვე უნდა აღვიაროთ, რომ სამოსველი საერთოდ ეს არის პირდაპირ ნიშანი იმისა, რომ ადამიანი დაეცა. პირველი ადამიანი, ადამი და ევა, სწორედ თავისი შემართებით, როდესაც დაარღვიეს მათ ღვთივკურთხეული მცნება, მას შემდეგ მათ წაერთვათ ეს უდიდესი მადლი, რაც ფარავდა მათ შიშიშვლეს. და ეს მადლი გამოიხატებოდა იმით, რომ ისინი ანათებდნენ და ეს ღვთაებრივი ნათელი იმდენად დიდი იყო და იმდენად მიუსტომელი, რომ ადამიანი სიშიშვლეს ვერც კი ხედავდა. და როგორც კი ადამიანმა უარყო ეს მცნება, ცნობილი ცნება ნაყოფის შეჭმისა, როდესაც დაარღვია მან მორჩილება ღვთისა და პირველი მცნებისა, ადამის ბუნებაში დაიღო ჰარმონია. და აი ამ დარღვევის შედეგად ჩვენ მივიღეთ ის, რომ ადამიანმა უკვე შეიცნო საკუთარი სიშიშვლე, შეიცნო საკუთარი ვნებები და მას უკვე შეცხვა. შეცხვა და პირველი, რაც სიცხვილის განცდის შემდეგ დაეუფლა, ეს იყო, რომ მას ჭირდებოდა უკვე შესამოსელი. და პირველი ტყავი შესამოსელი მათ სწორედ უფალმა ღმერთმა მიმადლა. ასე ბრძანებს წმინდა ფილარეტ მოსკოველი, რომ ტანისამოსი არისო დასტური ჩვენი დაცემული ბუნებისავ. და არ შეიძლება აი ამ დამოკიდებულებას არ დაეთანხმოს ყოველი მართლმადიდებელი ქრისტიანი. ჩვენ გვსურს ამ თემაზე უფრო ცლად საუბარი, რას ნიშნავდა ყველა დროში შესამოსელის დარება, როგორი იყო ეს, რა კულტურულ თვისებებს ატარებდა ის და როგორია ის დღეს, ეს თანამედროვე ეგრეთ წოდებული მოდა, რას თავაზობს ადამიანს, საით მიყავს ეს ტენდენცია, საით არის მისი შინაგანი განწყობა მოდისა. ყოველი ამის შესახებ ჩვენ დავისახეთ მიზნად საუბარი და ვეცდებით ადგილობრივ მაინც შევეცადოთ აი ამ თემის გაშუქება, თუ რა არის მოდა, როგორი უნდა იყოს ჩაცმულობა ჭეშმარიტი ქართველი ქრისტიანისა და როგორი შეიძლება იყოს მისი დამახინჯებული სახე. ესე იგი, როდესაც საუბრობთ მოდაზე, მისი განმარტება ლექსიკონში ასეთია, რომ ის არის ჩვევებისა და გემოვნების კავშირი, რომელიც გავრცელებულია გარკვეულ საზოგადოებრივ წრეებში განსაზღვრულ დროს. ანუ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მოდა ეხება ფაქტობრივად ყველა ნივთს, მოქმედებას, ყველაფერს, რაც ჩვენს ირგვლივ ხდება, საკვებს, ხელოვნებას, ლიტერატურას, თავად ცხოვრების წესსაც კი. და ადამიანი უნდა ეცადოს, რომ გაარკვიოს, საით მიდის, როგორი გემუნება, როგორი პიროვნული თვისებები უნდა გამოამჟღავნოს მან და როგორ უნდა შეიმოსოს, რათა თავისი პიროვნება ღირსეულად, როგორც ხატება და მსგავსება ღვთისა, კარგად და სიწმინდით და პატიოსნად გამოამჟღავნოს.
Segi, modis umtavresi tviseba gakhlavt tanadrouloba. Zveli moda mogexsenebat ukve antimoda da rats upro akhalia moda, imit upro metat apases mas taqvanis mtsemelits. Modis mimdevrebi sheidleba or urtier dapirisperebul kategoriatats dauqot. Ertni tstiloben rom ganskhovdebudnen sqvebisagan da isini pikroben rom magalitat elitaruli tsrebi rom har Times gaus on umravlesobas da amitom tsdilobin chaitsvan moduri dasatsmeli da meoreni kide meore kategoria adamianis es aris is adamianebi romlevis esrafian gavden svas magram ara qvelas ara ubralo adamianebs aramet im elitul sazogadoebas romlis azri matvis aris mishnolovani kide sva makhasiatebeli modisa sheidleba aset ჩამოვაყალიბოთ, რომ ის არის დემონსტრაციულობა საკუთარი მესი. ანუ, როგორც ერთმა თანამედროვე ფსიქოლოგმა აღნიშნა, რომ ტერმინი იყო და მოაჩვენო, მოდაში არსით არის ერთი და იგივე. ეს იმას ნიშნავს, რომ ადამიანი თავისი ამპარტავნების გამო ხშირად იძენს ისეთ საქონელს, რომელიც მას წარმოაჩენს სხვაგვარად საზოგადოებაში. შეიძლება ეს იყოს ძვირფასი შესამოსელი, შეიძლება იყოს ავტომობილი, და ასე შემდეგ. ანუ, ჩვენ ვამბობთ, რომ ესეთი გარკვეული ფუფუნების საგანი შეიძლება იმის გამო შეიძინოს ადამიანმა, რომ ის გამოჩნდეს როგორც ელიტარული წრის წარმომადგენელი და ამითი გამოირჩიოს თავი და ის იყოს უახლესი მოდის ერთგვარი მიმდევარი. მოდის განვითარების პროცესი გაუთავებელი შეჯიბრია. ჩვენ ხედავთ, რომ აი მოდის კუმირები, მოდის შემქმნელები თავაზობენ გარკვეულ ცვლილებებს და ხშირ ცვლილებებს თავისი შეხედულებებისა, თავისი დიზაინებისა. მაგალითად, აი ასეთი რამე შეიძლება დავაკვირდეთ, რომ როგორც კი შემოდის მოდაში, მაგალითად, სქელქუსლიანი ტუფლები და მოდის მიმდევრები ცდილობენ მიემსგავსონ, დაეწიონ, უცებ ჩაიცვამენ ხოლმე სქელქუსლიანებს. შემდეგ ეს მოდის პიონერები კიდე უკვე გადადიან დაუშვათ ეგრეთ წოდებულ შპილკებზე და აცვიათ ისეთი დასაცმელი, რომელიც უკვე მათ სიახლეს წარმოაჩენს. და ეს შეჯიბრი მუდმივია. შემდეგ ადამიანი თავისი ჯიბის მიხედვით ცდილობს დაეწიოს ამ მოდის პიონერებს და აი ასე შემდეგ. ეს არის გაუთავებელი შეჯიბრი. და როგორც კი დაეწევა თითქოს იფიქრა, რომ აი უკვე მოდაში ვარ, მოდის მიმდევრებს მიყვები და ამ დროს მოდა კიდე უკვე თავის ახალს თავასობს. ანუ აქ ხედავ ჩვენ გარკვეულ ბიზნესად წარმოება და მოდა რაღაც ერთგვარ კავშირშიც იმყოფება და ხდება ფაქტობრივად არა ფიზიკურად გაცვეთილი ტანისამოსის გამოცვლა, არამედ ხდება იმ ახალი შესამოსელის ან სხვა საქონელის შემოღება, რომელიც არის მოდაში. და ამან, რა თქმა უნდა, გარკვეული მოგებაც კი მოუტანა ბიზნეს საქმიან წრეებს. ყველა ჩვენთაგანი რაღაც გარკვეულ წილად, გარკვეულ ჯგუფს მივაკუთვნებით კატეგორიას, რომლებიც თავისი მსოფხედველობის მიხედვით ცხოვრობთ. ჩვენ გვყავს ჩვენი მეგობრები, ოჯახის წევრები, ახლობლები, სამსახური კოლეგები, რომლის აზრი ერთგვარად მნიშვნელოვანიც არის ჩვენთვის. და ამიტომ ყველა ჯგუფს რაღაცნაირად თავისი შესამოსელიც გააჩნია, თავისი დაუწერელი წესები თუ დაწერილი კანონები აქვთ. ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ, რომ მაგალითად სპორტსმენები ცდილობენ უფრო სპორტულად გამოიყურებოდნენ, ხო? ან ბანკის მსახურნი უფრო რაღაც მკაცრ შესამოსელში არიან, ან სამხედრო პირები, მუნდირები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ნებისმიერ ჩვენთაგანს საკუთარი ქცევა და მდგომარეობის შეფასებისათვის რაღაც ვიყენებთ გარკვეულ ეტალონულ წრეს. ეს ჯგუფია, ეს შეიძლება არც იყოს ნაცნობი ადამიანები ჩვენთვის, მაგრამ ფაქტი ის არის, რომ ჩვენ ვცდილობთ, რომ მივემსგავსოთ აი ამ ჩვენს ეტალონურ ჯგუფს. და ხშირ შემთხვევაში ეს ადამიანი ირჩევს არასწორად, ირჩევს ისეთ კატეგორიის ჯგუფს, რომელიც არის უფრო პოპულარული, მომღერალი, ან მსახიობი, ან სპორტსმენი და არა ზნეობრივი თვალთა ხედვით აფასებს ამათ. და ამიტომ მათი შეხედულება ხშირ შემთხვევაში არის მეტად უპრინციპო და განსაკუთრებულად ეს კარგად ჩანს ქალების, გოგონების მდგომარეობაში. ისინი ამჟღავნებენ ამას თავის აი ამ სისუსტეებს,
კონცერტებზე შეგვიძლია უამრავი მაგალითი ამის მოვიყვანოთ ჩვენ, რომ ადამიანი მიილტვის ისეთი როკ მუსიკოსის ან პოპ მუსიკოსის ან მსახიობის ქცევა წესისაკენ, რომელიც არ არის მანდამაინც მისაღები და მოსაწონი საზოგადოებისათვის. არის მაგალითად ცნობილი ფაქტია, რომ როდესაც მედიცინამ უკვე დაამტკიცა, რომ მაღალქუსლიანი ფეხსაცმელი არის მავნე ჯანმრთელობისათვის, მაგრამ მიუხედავად ამისა ადამიანი მაინც იცმევს, ქალები მაინც იცმევენ აი ამ მაღალ ფეხსაცმელებს და მიუხედავად იმისა, რომ ის კომფორტსაც არ ქმნის, მაგრამ აქ ჩანს სხვა რამ, რაც უფრო ქვე ტექსტია. ეს არის ქალური მოდის საიდუმლო, როდესაც თურმე მამაკაცის გემოვნებაში იმალება სწორედ აი ასეთი მოდა. ანუ ქვეცნებიერად ქალი ცდილობს რაღაცნაირად მოაწონოს თავი მამაკაც და ამისათვის მოდა ხშირ შემთხვევაში გვთავაზობს ჩვენ არაზნეობრივ, არამედ საკმაოდ უზნეო და გარყვნილ შესამოსელს, რომელიც პირდაპირ მიიზიდავს ადამიანის თვალს, გონებას და გულს და იპყრობს მთლიანად. სამწუხაროდ ეს ხშირი შემთხვევებია. ერთი შეხედვით ჩვენ შეიძლება ვიფიქროთ, რომ მოდას ქმნიან მოდელიორები და წარმოებლებიც კი, მაგრამ არის ისეთი შესამოსლებიც, რომლებიც ფაქტიურად თავისი წარმოჩენისთანავე პოდიუმზე იქვე აღესრულება მათი დემონსტრირებაც და ის ფართო მასები მას არღებულობს. ანუ ადამიანთა უმრავლესობა სწორედ ისეთ ტანსატანისამოს, ისეთ ნივთებს ღებულობს, რომელიც ფართო მასებმა გარკვეულწილად მიმდინარე ცხოვრების ცვლილებათა შესაბამისი საქონელი დამკვიდრდა. აი ესეთ საქონელს, სწორედ აი ესეთ პროდუქციას იღებს ადამიანი და ის ხდება უკვე მოდაში. ჩვენ ვსაუბრობთ ისეთ თემებზე, რომელიც საკმაოდ აქტუალურია დღეს. ჩვენმა წინაპრებმა ჩვენ შემოგვინაჩუნეს არაჩვეულებრივი მოდა, თქვათ ესე, არაჩვეულებრივი შესამოსლები. ჩვენ ხედავთ, რომ ჩვენი კულტურა, ადათ წესები, პირდაპირ ჩვენი ფასეულობები არის ღმად დაკავშირებული ერთმანეთთან. ამიტომ მასში ვერ იპოვით ვერანაირ უზნეობას. ჩვენს ტანისამოში, რომელი კუთხისაც არ უნდა იყოს ის, დავინახავთ არაჩვეულებრივ წესრიგებულობას ტანისამოსისა. იქ არ ჩანს ვნებებისადმი ლტოლვა, ის ჩოხა თავისი არსით ფარავს ამ ვნებათა ღელვას, იმიტომ რომ ის ფარავს ადამიანის სხეულის მიხრა მოხრას და ეს არის ფრიად მნიშვნელოვანი რამ. წმინდა ივანე ოქროპირი, როდესაც საუბრობს უზნეობაზე, იქ ამბობს, რომ ქალბატონებზე ის არამხელს არ საუბრობს უზნეო ჩაცმულობაზე, არამედ სწორედ აი თავისი მიხრა მოხრი, თავისი ამაყი ცვლით ის შეიძლება გახდეს საცთური ადამიანისათვის. და ვაი რომ რამდენად დავშორდით ჩვენ იმ დროებას, როდესაც არათუ სიარული მიხრა მოხრა, არამედ ჩვენ ფაქტობრივად ნახევრად შიშველ ადამიანებს ვხედავთ ქუჩაში და ამის არანაირი რეაგირება უკვე საზოგადოებაში სამწუხაროდ აღარ მოყვება ხოლმე. კულტურული ადამიანი ის არის, ვინც აითვისა, შეისხორცა თავისი ტრადიციის, თავისი სამშობლოს ნორმები, ფასეულობები, ენა, თავისი კულტურა, თავისი ადათ წესები. და ჩვენ ვხედავთ ამის არაჩვეულებრივ მაგალითებს ჩვენს ტრადიციაში. ჩვენ ვხედავთ ნარფერონებას შესამოსელისა, მაგრამ ამ შესამოსელში დევს უდიდესი ღრმა კულტურა, ღრმა ფასეულობები, ღრმა ტრადიციები. და აი ამისი დამცველი ადამიანი ითვლებოდა ყოველთვის პრინციპული ადამიანი, ის იულად არ იცვლიდა თავის შეხედულებებს. პირდაპირ დაკავშირებულია ფსიქოლოგიურად ადამიანის ჩაცმულობა თავის ფსიქიკასთან, თავის შინაგან სულიერ მდგომარეობასთან. და აი ამ კულტურის ანტიპოდი შეიქმნა უკვე გასული საუკუნის 20-იან წლებში. ეგრეთ წოდებული კონტრკულტურა გაჩნდა. ეს არის გამეფებული კულტურისაგან სულიერ განსხვავებული სუბკულტურა, რომელიც აშკარად უცხადებს გამოწვევას, გაბატონებულ კულტურას. და ამის ის საუკეთესო ნიმუში გახდათ ამერიკაში 60-იან წლებში გავრცელებული ეგრეთ წოდებული ჰიპების მოძრაობა. ეს ისეთი მოძრაობა იყო, რომელმაც ფაქტიურად გამოუცხადა ჯანყი არსებულ კულტურას. ეს ჯანყი გამოიხატა იმითი, რომ უკვე ადამიანებმა დაიწყეს ჩაცმა გახეული ჯინსების, მოდა შემოვიდა, შემდეგ გრძელთმიანი მამაკაცები
და უაზრო რაღაცა როკ მუსიკა, რომელიც ამკვიდრებდა აი ამ ჩაცმულობას. გარდა ამისა, უკვე შემოვიდა სწორედ 50-იან წლებში გასული საუკუნისა ეგრეთ წოდებული მინიუბკები, რომელიც ფაქტობრივად კაცობრიობის ისტორიაში, ცივილიზებულ ისტორიაში, ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც ქალებმა მოიშლეს მუხლები. ეს იყო შოკირებადი რამ იმ დროისათვის, მაგრამ ხედავთ ჩვენ, რომ არათუ შერცხვა საზოგადოებას აი ასეთი უმსგავსობის დამკვიდრებისა, არამედ პირიქით ეს კონტრკულტურა იქნა ატაცებული საზოგადოების მიერ. ამას მოყვა ეგრეთ წოდებული სექსუალური რევოლუცია, რომელმაც მოხსნა ფაქტიურად საუკუნოვანი ტაბუ ამ ორ სქესის ურთიერთობას და გაჩნდა უკვე ამის შემდეგ განლაღებული ურთიერთობები მამაკაცისა და დედაკაცისა. და ამ ურთიერთობამ მოიტანა ის, რომ ადამიანი გაერყვნა, ადამიანი გახდა მიდრეკილი, უფრო მეტად ვთქვათ ასე, მიდრეკილი ვნებებისაკენ, თავისი ავხორცული ცდომილებებისაკენ, და ამის წახალისება ფაქტობრივად ხდებოდა სწორედ საზოგადოების მიერ, კულტურის მიერ. და ჩვენ ვხედავთ, რომ აი ეს ცვალებადება, ასეთი ზნეობრივი დეგრადირება აი ამ ტანისამოში იწვევდა პირდაპირ გარყვნილების შემოტანა საზოგადოებაში. და თუ ადრე მარტო ჰიპებს ეცვა ასეთი დახეული ჯინსები და ასეთი უმსგავსი ტანისამოსი, ჩვენ ვხედავთ, რომ შემდეგ უკვე სკოლის დირექტორებსაც კი, პრეზიდენტებსაც კი და ბანკირებსაც კი ეცვათ ჯინსები, და დღეს უკვე საერთოდ აღარ არის ამაზე საუბარი. უკვე ეს კონტრკულტურა იმდენად დამკვიდრდა ჩვენ შორის, რომ ფაქტიურად დახეულ ჯინსებს ყიდულობს ადამიანი იმისათვის, რომ არ ჩამორჩეს მოდას, იმისათვის, რომ ყოს გამოჩნდეს, თავი წარმოაჩინოს რაღაც მნიშვნელოვნად. აი ამ ეგრეთ წოდებულ მოდაში დევს ამ პარტავნების უდიდესი ნიშანთვისება. ადამიანი ყოველთვის ცდილობს წარმოაჩინოს თავისი თავი, რაღაცით გამოიჩინოს. ეს იმიჯია, და იმიჯი არ არის სახე ადამიანისა, ეს არის მოჩვენებითი, პირობითი სახე ადამიანისა, რომელიც ფაქტობრივად ყოველთვის იცვლება. და მოდაში, როგორც წესი, როდესაც შემოდის საქონელი, ის უმალვე მალე გადადის, ვინაიდან მოდის პიონერები ცდილობენ ფაქტობრივად ამითი უზარმაზარი შემოსავალი მოიპოვონ, და აღარ უყურებენ იმას, თუ რამდენად ადამიანისთვის არის ის მისაღები და სათნო, როგორც ფიზიოლოგიური თვალსაზრისით, ისე სულიერი თუ ფსიქოლოგიური თვალსაზრისით. მოდას თავისი პროცესი ჰქონდა, და ამისი განხილვა 50-იან წლებში დაიწყო ერთმა სოციოლოგმა, ამერიკელმა ჯეიმს ლავერმა. აი და მან ეგრეთ წოდებული კანონიც კი არსებობს, ლავერის კანონი, რომლის თანახმადაც აი შეგვიძლია ჩვენ ეს სტატისტიკა წავიკითხოთ. ესე იგი, მოდაში შემოსული ტანსაცმელი მიუღებელია 10 წლით ადრე, სასიცხვილოა 5 წლით ადრე, თამამი 1 წლით ადრე, მოხდენილი თავის დროზე, მოდიდან გასული 1 წლის შემდეგ, ამაზრზენი 10 წლის შემდეგ, სასაცილო 20 წლის შემდეგ, გასართობი 30 წლის შემდეგ, გამოუცებელი 50 წლის შემდეგ, აღმაფრთოვანებელი 70 წლის შემდეგ, რომანტიული 100 წლის შემდეგ, ლამაზი 150 წლის შემდეგ. Ну, რა თქმა უნდა, ჩვენ აი ამ თანმიმდევრობაში, კანონში არ უნდა ვეძიოთ ზუსტი შესრულება. დღეს მოგეხსენებათ, დრო დაჩქარებულია, და აი ამ 10, 20, 150 წლის ესეთი ზღვარი და პერიოდი შეიძლება სულ 10 წლის განმავლობაშიც კი შეიცვალოს, და კიდე უფრო ადრეც. ჩვენი მთავარი სათქმელი მაინც იქითკენ მიდის, რომ ჩაცმულობას აქვს უდიდესი მნიშვნელობა სულიერი თვალსაზრისით, ზნეობრივი თვალსაზრისით. უზნეოდ ჩასმული ქალი, ეს არის ისეთი საცტური, რომლის გაძლება ადამიანისთვის არ არის იური. წმინდა იოანე კიბისახწერელი ასეთ რამის ამბობს, რომ დაზდვა დედათა ზედაო, ზარი და სიცხვილი და მიფაროა და ვითარცა აღვირითა, აღვირახსნა მათ ამით, რამე თუ უკეთ, თუმცა აქ უნდა მათ კადნიერება მძავრებითა მისვლად, მამათა მიმართ არამცა განერა მათ ყოველი ხორციელი. ესე იგი, აქ საუბარია იმაზე, რომ ღმერთმა რაღაცნაირად ქალში ჩადო ეს სიცხვილის გზნობა, და რომ არა ეს შეკავება, ეს ლაგამი, რომელითაც ცოტათი მაინც აკავებდა ქალი თავის აღვირახსნილობას, რომ არა ეს,
ვერ გადარჩებოდაო ესეც ვერცერთი ხორციელი ადამიანი. ეს რას ნიშნავს? მან დადანო რომ ჩვენ მართალია ეს იოანე კიბისამხცერელი ამ შუა საუკუნეებში საუბრობს, მაგრამ ჩვენ ხედავთ რომ ვაი რომ დღეს მეტად სავალალო მდგომარეობაა და ხშირ შემთხვევაში ქალებმა ეს სიცხვილის გრძნობა, ეს ლაგამი გაწყვიტა ფაქტიურად და ხედავთ უზარმაზარ საცთურს აი ამ მათი უზნეო ჩაცმულობით. ჩვენ ხედავთ რომ პირდაპირ შემოტევაზეც კი გადადის ადამიანი თავისი აღვირახსნილი ცხოვრების, თავისი ჩაცმულობით და პირდაპირ ამაყად მიაბიჯებს ქუჩებში და ვერც ამჩნევს რომ ამითი უდიდეს დაბრკოლებას ქმნის საზოგადოებაში, უდიდეს საცთურს ქმნის ადამიანებისთვის, რომელსაც არ სურს მისი ყურება. წმინდა წერილი კაცრად ამხელს მათ და ამბობს რომ რომელმან დააბრკოლოსო ერთი მცირეთა ამათაგანიო, უმჯობესა არ სურ მისაო რომ წისქვილის ქვაი ვირით საბქველიო აიღოსო და დაეკიდოს და შთავარდეს სხვასაო. და სხვაგან ვკითხულობთ რომ ვაი კაცისა რომლისაგან მოვიდეს საცთური. ანუ ამ საცთურს თესავს ადამიანი თავისი მიუხედავად იმისა ის შეგნებულად აკეთებს ამას თუ შეუგნებლად, ის მაინც თესავს აი ამ საცთურს და ხშირ შემთხვევაში ნუ მოვიტყულებ თავს რომ ადამიანი ამას საკმაოდ შეგნებული პოზიციიდან გამომდინარე აკეთებს და უნდა შევახსენოთ აი ამ ადამიანებს, ამ ქალბატონებს, რომ ყოველი რომელი ხედვიდეს დედაკაცა გულისხმათ მას მუნვე იმრუშა მასთანა გულსაშინა თვისაო, ამბობს წმინდა წერილი. და ესე იგი ქალი რომელიც გამომწვევად ჩაცმული ხშირ შემთხვევაში აცთუნებს ადამიანს, სწორედ ამრუშებს ის, მრუშობს ის ყველასთან, ვინც შეხედა მას გულისთქმით. ეს საშინელი ცოდვა, ამას დიდი რა უნდა იყოს, მაგრამ ვაი რომ დღეს დღევანდელი ქალი ამას ვერ ამჩნევს და ხშირად იმართლებენ თავს რომ თითქოს და ზაფხულია, შვებულება, თავისუფალი ცხოვრება სურთ, მაგრამ 100-200 წლის წინათაც იყო ზაფხული და მაშინაც ცხელოდა, მაგრამ ასეთი გარყვნილება, ესეთი ჩაცმულობა არ იყო მათთვის მისაღები. დაუშვათ ცხელა, მაგრამ პირიქით ფიქრობთ რომ მოტმასნილი ტანსაცმელი უფრო მეტად ახურებს ადამიანს ვიდრე ფართოდ ესეთი სრული შესამოსელი, რომელსაც უფრო გრილათაც გრძნობდნენ თავს. ესეთი იყო სწორედ ჩვენი შესამოსლები ოდითგანვე. და ადამიანი მაგალითად შიშველი ადამიანი გაცილებით უფრო მეტ ზიანს ღებულობს სიცხისაგან, ვიდრე ჩაცმული ადამიანი, გრილად ჩაცმული ადამიანი, რომელსაც სრული ესეთი გრილი შესამოსელი აცვია. ამიტომ ეს არ არის გამართლების საბაბი. არ შეიძლება ამაზე გააკეთოს აქცენტი ადამიანმა, რომ ეს დღეს უკვე თითქოს და ძველი მოდა, ძველი შესამოსელი გადავიდა მოდიდან, რომ ეს ადათ წესები, ეს ტრადიცია დღეს ჩამორჩინებლად მიიჩნევა. კი ბატონო გვეძახონ, რაც უნდათ ის გვეძახონ, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ რას მოაქვს სულიერი ზიანი ადამიანისათვის, რას მოაქვს ესეთი სხეულით ვაჭრობა, ესეთი სხეულით პომპეზური დემონსტრირება, ეს იპყრობს სულიერ სამყაროს, გონებას, ათრობს რაღაცნაირად ნებისყოფას, ადუნებს და ადამიანს ასევე უკვე აი ამ ხედვისაგან უკვე უჩდება გულის წადილი, რომ დაეუფროს კიდეც აი ამ ცოდვას. ამიტომ ამაში უდიდესი საცდური დევს ადამიანისთვის. ჩვენ ვიცით, მეათე მცნება პირდაპირ საუბრობს იმის შესახებ, რომ არა გული გითქმინდესო ცოლისათვის მოყვასისა შენისა. მაგრამ რას ხედავთ დღეს? თავად ქვრები იძლევიან ნახაცნაირად ამის ცნების დარღვევის საბაბს. როცა საკუთარ ცოლებს თითქმის შიშველებს დაატარებენ ხოლმე ქუჩებში. ესეთი ცნობიერება ჩამოყალიბდა, რომ მას გონია, რომ თუ მისი ცოლი იქნება უფრო თამამად ჩაცმული, უფრო მოდასაყოლილი, ესე იგი თვითონ არ იქნებიან ჩამორჩენილები და ამითი სურთ თავის წარმოჩენა საზოგადოებაში. ეს რაღაცნაირ მაპატიოს მსმენელმა რაღაც სულიერ სუტენიერობასაც წააგავს. როდესაც ქმარი იმას კი არ ფიქრობს, რომ ვაი და რას იფიქრებდნენ ჩემ ცოლზე და
როგორ შეიძლება რომ ის რაც ღმერთმა შენ მოგცა საკუთრება და რატო აკეთებ ამის დემონსტრირებას, მაგრამ პირიქით საოცრება ხდება დღეს, რომ ადამიანი ამას არანაირ ყურადღებას არ აქცევს და კომპლექსდებიან ხშირ შემთხვევაში მაშინ, როდესაც არაცვიათ ესე გამომწვევათ და როდესაც ვერ იპყრობენ ადამიანის ყურადღებას. ეს უდიდესი ცოდვა უნდა მიაქცეს ამას ყურადღება და ხშირად დამისვია ესეთი შეკითხვა: კაცო, ეს ქალი მოდის, მამა არ ყავს, ქმარი არ ყავს, ძმა არ ყავს, ვინმე მუთხრას, მაგრამ ვაი რომ არავინ არ ეუბნება, ეს დამკვიდრდა ადამიანი შეეჩვია, ხედავს რომ არამარტო მის ცოლს, მის დასაცვია ესე, არამედ მთელი საზოგადოება ესეა ჩაცმული და ესე იგი ნორმაა. თუ ნორმაა, ესე იგი მისაღებია და ამ დროს ზნეობრივი თვალსაზრისით ეს უდიდეს ზიანს აყენებს თავად მას, ვინც ესე იცმევს და ასევე იმ გარშემო, ვინც ადამიანებს უყურებს და ტკბება აი ამ საცდურით. მოციქულები პირდაპირ ბრძანებენ, რომ აგრეთვე დედათა წესიერების სამკაულითა მორცხვა და ღირსებით შემკობა თავთათვის და არა განთხცვითა, ანუ ოქროითა, ანუ მარგალიტითა, ანუ სამოსლითა, დიდფასი საითა, არამედ რომელი იგი შვენის დედათა, რომელთა აღუთქვეს ღვთის მსახურებაი საქმეთა მიერ კეთილთა. ნახეთ როგორი სიტყვებია, როგორი სულიერი სიმაღლეა, რისკენ მოუწოდებს უფალი ქალს და დღეს კი თავისი შეხედულებებით როგორ დაშორდა ქართველი ქალი აი ამ უდიდეს ფასეულობას. ჩვენ კიდევ უნდა გავამახვილოთ ყურადღება ადამიანის ფიზიოლოგიურ და ფსიქოლოგიურ მდგომარეობაზე. რა ხდება მის აი ამ შინაგან სამყაროში, რასაც ჰქვია ადამიანის ფიზიოლოგია. ის სიტყვასიტყვით ნიშნავს მოძღვრებას ადამიანის ბუნების შესახებ. და ხედავთ ჩვენ, რომ ქალის ბუნება და მთლიანად ზოგადად დღევანდელი ადამიანის ბუნება აშკარად შეცვლილია. ადამიანი ეგუება სამწუხაროდ ჩვენთვის, ეგუება აი ამ უზნეობას. ხედავთ, რომ ადამიანი ცდილობს წარმოაჩინოს საკუთარი თავი ცუდად და ეს დამკვიდრება ხდება აი ამ საშინელი შეხედულებისა. და როდესაც ადამიანი მუდმივად აი ასეთ სიშიშვლეს უყურებს, ხომ ხდება შეგუება, ადაპტაცია და რაც იწვევს მუდმივი აგზნებდი ნეირული უჯრედების რაღაცნაირ დეგრადირებას. ეს დამტკიცებულია თანამედროვე ფსიქოლოგიის მიერ და ამის არაერთი მაგალითი შეგვიძლია ჩვენ წავიკითხოთ, მაგალითად უზნაძის ფსიქოლოგიაშიც. და ადამიანი ფიქრობს, რომ ამას არავითარი მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ საქმე იქამდე მივიდა, რომ ეს შეჩვევა, აი ამ სიშისლის ყურების შეჩვევა იწვევს ადამიანში დეგრადირებას, განსაკუთრებით მამაკაცებში. მამაკაცებს, რა თქმა უნდა, არ მოსწონთ ესეთი შემოსილი გოგონები და გარკვეულწილად ეჭვსაც ბადებს მათ პატიოსნებაში. გარდა ამისა, ხედავთ, რომ მამაკაცების ინტერესიც ქრება და ოჯახებიც აღარ იქმნება აი ამ სწორედ აი ასეთი აღვირახსნილი ჩაცმულობის გამო. და როდესაც ვაანალიზებთ ის, რაც მოხდა გასული საუკუნის შუა 60-იან წლებში, ეს იყო მოგზალების დაკარგვა, იყო იმისათვის საჭირო, რომ ადამიანებს მიეღოთ სწორედ ჩაცმის ის მოდა, რომელიც დღეს ადამიანებს შეთავაზეს კიდეც. როგორ დაიწყო ეს ყოველივე? დაიწყო ნელ-ნელა მამაკაცისა და ქალის ტანსაცმელის ფერის თანაბრობამ მოიტანა ეს. ადრე არავითარ შემთხვევაში არ ჩაიცმევდა მამაკაცი წითელ, ყვითელ ან ღია მწვანე ფერის სამოს. ეს ითვლებოდა ქალის ფერებად. დღეს კიდევ ხედავთ, რომ ადამიანი თამამად დადის აი ამ ფერებში და კიდევ უფრო ისეთ გამომწვევ იასამნის ფერებში, რომელიც აშკარად არ არის მამაკაცების ფერები. გარდა ამისა, ქალმა ჩაიცვა შარვალი და ეს გარკვეულწილად აუხეშებს ქალის ბუნებას. ამას ქალი თვითონაც ხდება. ისინი კი მართალი ამბობენ, რომ ქალი უფრო პრაქტიკულად გრძნობს თავს ან თბილად გრძნობს თავს ან რაღაც ეს მაგალითებს ამბობენ, მაგრამ ფაქტი ის არის, რომ შარვალი აუხეშებს ქალის ბუნებას და ამსგავსებს კაცს. ესეც არ მოწონს გარკვეულწილად კაცებს, მაგრამ ქალი ფიქრობს კიდე დაეწიოს კაცს, გაუტოლოს თავს, აქ თავისებური ემანსიპაციური
მომენტებით შემოდის, როდესაც უთანასწორებს კაცს თავს და ცდილობს, რომ არ გახდეს საზოგადოებაში უფრო ჩამორჩენილი, არ იყოს, არ მოეჩვენოს საზოგადოებას, რომ ის იჩაგრება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ეს სულისკვეთება დღეს ფართო რეკლამას განიცდის. ხედავთ, რომ პირდაპირ მოწოდებები აქტიური პოლიტიკისაკენ, აქტიური საზოგადოებრივი მოღვაწეებისაკენ, მაგრამ ჩვენ უნდა ვაღიაროთ და ვთქვათ, რომ უპირველესი მოვალეობა ქალის არის მისი ოჯახისადმი მზრუნველობა, მისი ქმრისადმი მზრუნველობა და შვილებისადმი, რომელიც უნდა აღზარდოს მან. რა თქმა უნდა, როდესაც საუბარია შვილების მკვლელობაზე, აბორტებზე და ადამიანი აი ესეთი სახით ითავისუფლებს თავს აი ამ ვალდებულებებისაგან და პასუხისმგებლობისაგან, რომელიც მას მიემადლა ღვთისაგან, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ის ახერხებს და გადის ფართო ასპარეზზე, რომელსაც ფიქრობს, რომ მისთვის არის მოწოდებული, მაგრამ სინამდვილეში ეს არის აბსოლუტურად უცხო გარემო ქალისათვის. ქალი ბედნიერად გრძნობს თავს თავის სახლში მყუდროდ. პირდაპირ ლოცვა კურთხევა ქალისა, რომ შვას ტკივილი და შვა, ესეთი ლოცვა კურთხევა, ხოლო კაცის ლოცვა კურთხევა არის, რომ ოფლი და შეინთა მოიპოვე პური შენი არსობისა. როდესაც კაცი, მამაკაცი ღირსეულად უქმნის პირობებს დედაკაც სახლში, კარგ პირობებს იმისათვის, რომ მყუდროდ შვიდათ იყოს, მაშინ მას არ უჩნდება ეს პრეტენზიები, რომ გამოვიდეს და გახდეს აქტიური წევრი. მას ეს ბუნებაში არც უდევს. უბრალოდ ამისი პროპაგანდა ხდება დღეს სწორედ აი ასეთი შემთხვევაში, ცოდვასთან კავშირით, ხშირ შემთხვევაში საკუთარი შვილების აღზრდა მოვალეობის უგულებელ ყოფის შედეგად. და ამას უნდა მიაქციოს საზოგადოებამ განსაკუთრებული ყურადღება. თანამედროვე ჩაცმის მოდა ადამიანებს გარკვეულწილად რაღაც უზნეოყოფ აქცევისაკენ უბიძგებს. ქალის და მამაკაცის ტანსაცმელი იმდენად ამაზრდზენია ხშირ შემთხვევაში, რომ ადამიანი კარგავს კლდემა მოსილებას ერთმანეთის მიმართ, პატივისცემას ეცმა, ქრება სიცხვილის გზნობა და ვითარდება ისეთი ხშირ შემთხვევაში ისეთი პათოლოგიური მიდრეკილებები, როგორიცა ჰომოსექსუალიზმი და ტათასის სიმახინჯე. არასწორი ჩაცმულობა სწორედ აი ამ თანდათობით ცვლის ადამიანის ბუნებას, აღვიძებს მასში არაბუნებრივ ავადმყოფურ მიდრეკილებებს სხვადასხვა კუთხით და ამისი ფართო რეკლამირება ხდება. და ჟურის კანონი კიდე მკაცრად გძალავს ყოველივე ამას. აი, ვკითხულობ ჩვენ, რომ თუ ვინმე დედაკაცმა მოჩვენებითი მოღვაწეობისათვის შეიცვალოს სამოსელი და ჩვეულებრივი სადედაკაცო სამოსლის ნაცვლად სამამაკაცო ჩაიცვას, შეჩვენებული იყოს. ხედავ ჩვენ 62 კანონშიც პირდაპირ მითითება, არ უნდა მიემსგავსოს დედაკაცი მამაკაც, რაც კანონით კატეგორიულად ისჯება. მაგალითად, წმინდა მამა, მე-17 საუკუნის მამა ნილოს მირონდინარე ათონელი ამბობს, რომ ბოლოს ამის ერთ-ერთ ნიშანთვისებად მიიჩნევს ამას. ვეღარ მოხერხდება, ესე იგი, ურთიერთობისაგან ქალისა და მამაკაცისა გარჩევაო. და მართლაც ხედავთ, რომ ხშირ შემთხვევაში მართლა რთული ხდება გაარკვიო კაცთან გაქვს საქმე თუ ქალთან, თუ ვინ არის ის თავისი შეხედულებებით, თავისი მიდრეკილებებით, საიდკენ იხრება, ძალიან რთული გასარკვევი ხდება. ესე იგი, ჩვენ უნდა ვაღიაროთ, რომ ზნეობრივი კანონები ითვალისწინებს ადამიანის ფიზიოლოგიისა და ფსიქოლოგიის მომენტებს. ეს აუცილებლად გასათვალისწინებელია. და როდესაც ეს მოდელიორები ქმნიან მოდას, უნდა ახსოვდეთ მათ, რომ ჩაცმულობა უნდა იყოს სათანადო სამედიცინო დონეზე გამოკვლეული. რამდენად ის მისაღებია, რამდენად ის აზიანებს ადამიანის სულიერ და ფიზიოლოგიურ მდგომარეობას. ჩვენ ვიცით მედიცინიდან, რომ სწორედ უამრავ ონკოლოგიურ დაავადებებს ეს მზისაგან გამწვარი კანი იწვევს ხოლმე. თანამედროვე ადამიანი თითქოს და ამითი ცდილობს რაღაც უფრო წარმოაჩინოს საკუთარი თავი, მაგრამ სინამდვილეში საპირისპირო ხდება. ჩვენ რასაც ვეძახით სიყვარული, ეს სხვა რამეა, როგორც ჩვენი დიდი პოეტი ამბობს, არა სიძვისა დასადარი. რას ნიშნავს ეს, რომ ჩვენ უნდა გვიყვარდეს ადამიანში არა მისი გარეგნული იმიჯი, არა მისი ჩაცმულობა ლამაზი, არამედ მისი სულიერი შინაარსობრივი მხარე, მისი გული, რამდენადაც ის
წმინდა ფაქიზად იცავს თავის შინაგან სამყაროს. ეს არის ყველაზე ფასეული ადამიანში. ამას ყოველთვის აქცევდა ყურადღებას ადამიანი, როგორც ძველ დროში, ასევე ეხლაც. უბრალოდ ამისი დანახვა გაჭირდა დღეს. Da, ai set masulier ma degradireba, rasats chuen khedavt chuen droshi, moitana is rom adamiani gakhta upro garegnuli da akses quradghebas iset faseulobebs, rats shemdeg ojakhis shekmnis shemdeg aghmochteba rom tumi qopela absoluturat mtsare shekhedvuleba, absoluturat miugebeli da aghmochteba iseti ojakhis tsiakhshi da iseti meugle sheurtia, romelis faktobrivat უცხო ამისთვის და მხოლოდ გარეგნული ეფექტით მოხდა მისი ესეთი დაქორწინება. ესეც ის სავალალო შედეგებია, რომელიც აი ასეთი გამოწვევი გარეგნული ფორმები იწვევს. გასული საუკუნის 20-იანი წლებიდან ვიცით, რომ განვითარდა ეგრეთ წოდებული მოდერნიზმი, საერთოდ ყველაფრის სადმე ახლებური ხედვა. ეს გამოიხატა არამხოლოდ ჩაცმაში, არამედ კულტურულ ფასეულობებში, არქიტექტურაში, რელიგიაში. ყველგან ხდებოდა უგულებელყოფა ძველი ტრადიციისა, ძველი არქიტექტურისა და ძველი რელიგიური შეხედულებებისა და ხდებოდა ახალი, როგორც პროგრესიული ჩანაცვლება. და ბუნებრივად მჩნდება წმენა, რომ ახალი ყოველთვის სჯობს ადრინდელს, რასაც მოსდევს ყველა დონეზე და ყველანაირი ფორმის გამოხატული გულგრილი დამოკიდებულება სიძველეთა მიმართ. ამ მოდერნისტულმა მიდგომამ განაპირობა ის, რომ აი ძველი არქიტექტურული ძეგლები ინგრევა და ახალი მოდური ნაგებობები შენდება. ჩვენ ამას ვხედავთ ჩვენ ქალაქში, როგორ ხდება ამისი შუშიში შენობების დემონსტრირება, ხიდების, რაც არამყარ შტაბეშტილებას, რაც ტოვებს, რაც ყოველადვე მიუღებელია ჩვენი ტრადიციული კულტურული ფასეულობებისადმი. ეს მიუღებელია ჩვენი არქიტექტურისთვის, რომელიც პირდაპირ მყარად ქვაზე იყო ყოველივე აშენებული და ეს შუშის ფენომენი სწორედ აი ამ პროგრესის ერთ-ერთი ნიშანთვისება გახლავთ. და დაიწყო ბუნებრივი მასალებიდან, ანუ ქვეების ან მაგალითად ავეჯის, ხის ავეჯის ქატანა სახლიდან და შემოტანა ლამინატების და ესეთი დაწნეხილი მასალების, რომლებიც ქმნიან შემდეგ თანამედროვეობას, თანამედროვე მოდას. სინამდვილეში ვხედავთ, რომ ეს არის ანტიმოდა, ეს არის ყოველად მიუღებელი ადამიანისთვის. ადამიანი ასეთ ფასეულობების მიდრეკილებით უგულებელყოფს თავის კულტურულ ადათწესებს, ტრადიციებს და ამითი არ ემსგავსება თავის კულტურის მატარებელ ადამიანებს, თავის წინაპრებს, არამედ ერთ რაღაცნაირ ერთგვარ მასატყალიბდება, რომელსაც მთელ მსოფლიოში ერთნაირი ტანის ამოსიაცვია, ერთნაირ მუსიკას უსმენენ, ერთნაირ წიგნებს კითხულობენ, ერთ და იგივე სერიალებს უყურებენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს აყალიბებს არა კულტურულ ადამიანს, რომელიც არის პრინციპული, რომელსაც გააჩნია თავისი მყარი ფასეულობები, არამედ ცარიელ უსახურ მასად აყალიბებს მათ და მათ გონიათ, რომ არიან ამ დროს მოდის მიმდევრები, ამავე დროს ისინი არიან გამტარებლები იმ ცრუფასეულობისა, რომელიც არის მათთვის რეალურად მიუღებელი. განსაკუთრებულად ამხრივ ცნობილია მასობრივი ინფორმაციის საშუალებების ზეგავლენა ადამიანზე. პირდაპირ სულიერი ექსპანსია მიმდინარეობს ტელევიზიის ან კომპიუტერის საშუალებებით. ადამიანი, რომელიც უყურებს აი ამ კინოფილმებს ან სერიალებს და ფიქრობს, რომ ესეთი ყოველივე იქ ლამაზ ფერებშია მოწოდებული, იმათი ჩაცმულობა, იმათი ავეჯი ან მანქანები და რეალობას მოკლებულია ასეთი ადამიანი, როდესაც ამას უყურებს და რეალობა კიდე საკმაოდ ხშირ შემთხვევაში მწარეა, ავადმყოფობები ხშირად, ბავშვების პამპერსები და ბოდიში და ესეთი ხშირ შემთხვევაში წამლებთან გვაქვს საქმე, ხშირ შემთხვევაში დაულაგებელ გარემოში გვიწევს ან უგრემონტე გარემოში გვიწევს ცხოვრება და ეს არის ჩვენი რეალობა, საუბედურო თუ საბედნიეროდ. და ჩვენ უნდა ხედავდეთ საკუთარ თავს სწორედ იმ ჭრილში, რომელშიც ვიმყოფებით. ჩვენ არ ვართ პროგრესის წინააღმდეგი, ჩვენ გსურს პირიქით, რომ უკეთესად ცხოვრობდეთ, მაგრამ როდესაც ეს თავისი კულტურული ფასეულობების უგელებელყოფით ხდება, მაშინ საზოგადოებაში ჩნდება პროტესტი. მიუხედავად იმისა, ეს ადამიანი რელიგიურად კარგად ფიქრობს თუ
ვერ ფიქრობს. აი ესეთი მცთარი იმიჯი, რომელსაც ქმნის ეს ინფორმაციის მასობრივი საშუალებები, საკმაოდ აზიანებს ადამიანის პიროვნულ თავისუფლებას, პიროვნულ ფასეულობებს. რეალურად ადამიანი თავის ხატა და მსგავსად, როდესაც შექმნა ღმერთმა, მასში ინდივიდუალური თვისებები გამოაშკარავა, მასში არის ის განუმეორებელი, რაც არ დევს სხვა ადამიანში. და თავისი ასეთი მისწრაფები და მიბაძვით აი ამ ფსევდოკულტურისადმი, ადამიანი თავის ფასეულობას უგულებელყოფს, თავის პრინციპულობას უგულებელყოფს და ემსგავსება იმ ადამიანებს შეერთ შემთხვევაში, რომლებსაც არ უნდა ემსგავსებოდე. დასკვნის სახით ალბათ უნდა ვთქვათ, როგორი უნდა გამოიყურებოდეს ადამიანი. ჩვენ მიგვაჩნია, რომ სულიერი ცხოვრების ასეთი ერთგული ადამიანი ქნებოდ ქალი, უნდა იმოსებოდეს გრძელი სრული კაბით, უბრალო ვარცხნილობით და რაღაც უფერმალოდ, რაღაც განსაკუთრებულად არ უნდა დაიმახინჯოს თავი აი ასეთი სამკაულებით ან ფერმარელებით. არა იმიტომ, რომ შეიცნოს მისი წრის ადამიანებმა, არამედ იმიტომ, რომ ესეთი ჩაცმულობა მას ხელს არ შეუშლის სულიერ ცხოვრებაში. შეუძლებელია ადამიანი ბოლომდე გამოხატავდეს თავის შინაგან ცხოვრებას, ხოლო მოდა არა საკუთარი თავის შეცნობას, არამედ გარშემო მყოფთა მიზიდვას ემსახურება, რაც არის ყოველად მიუღებელი. ადამიანი უნდა იყოს თამდაბალი, უბრალო თავის შეხედულებებში, სპეტაკი, და აი ამ უბრალოებაში უდიდესი სიმდიდრე დევს, უდიდესი სათნოებები დევს ის ფასეულობები, რომელიც ასევდენ ჭირდება დღევანდელ საზოგადოებას, დღევანდელ ქართველს, დღევანდელ მართლმადიდებელ ადამიანს. ჩვენ აი ამ შეხედულებებს უნდა მაქსიმალური ყურადღება მივაკუთვნოთ, ვინაიდან ამაში არის გადარჩენა ჩვენი ერისა. და ხოლო ფსევდოკულტურის, ფსევდოფასეულობებით დამკვიდრება იწვევს გადაშენებას ჩვენი ფასეულობებისა, რაც არის მეტად მიუღებელი ჩვენთვის და სრულიად საქართველოსათვის. ღმერთმა დაგლოცოს, მშვიდობა მოგმადლოს და ვისაც სურს შეკითხვების დასმა, ამის გაკეთება შეუძლია საპატრიარქოს რადიოთი ან გნებავთ მოგწერეთ საიტზე ხარება წერ